ჯანმრთელობის განზრახ ნაკლებად მძიმე დაზიანება ამ მუხლით პოლიციამ მაღაროელთა ეგრეთ წოდებული საინიციატივო ჯგუფის 4 წევრი დააკავა. სისხლის სამართლის საქმე მას შემდეგ აღიზრა, რაც ბრალდებულებმა შუქრუთის მაღაროს დირექტორს ფიზიკური დაზიანებები მიიღაყენეს. დაზარალებულის მდგომარეობა დამძიმდა და ის ქუთაისის ერთ-ერთ კლინიკაშია მოთავსებული. ექიმებმა მას მრავალი დაზიანება, ტვინის შერყევა და სახის ძვლის მოტეხილობაც დაუდგინეს. ჯანმრთელობის მდგომარეობის დამძიმების გამო შუქრუთის მაღაროს დირექტორი ჭიათურიდან სამკურნალოდ ქუთაისში მედიკალ სიტიში გადაიყვანეს. მანამდე კი თენგო კობერიძეს ექსპერტიზის ეროვნულ ბიუროში გამოკვლევა ჩაუტარდა. თავდასხმის შედეგად მას ტვინის შერყევა და ყბა სახის არეში მოტეხილობები აქვს. ჩაუტარდა თავის კომპიუტერული ტომოგრაფია, აღინიშნება ყვრიმალის ძვლების, ჰაიმორის ძვლის მოტეხილობა, ფრაგმენტული მოტეხილობა შეცვლილებით და ესაჭიროება ოპერაციული ჩარევა. მძიმე არის ამ წუთში პაციენტის მდგომარეობა. სამუშაო ჯგუფის ხელმძღვანელზე თავდასხმა გუშინ მოხდა, მაშინ როდესაც პერევისის მაღაროში სიტუაციის შესაფასებლად სპეციალური ჯგუფები მივიდნენ. მათ ეგრეთ წოდებული საინიციატივო ჯგუფისა და შუქრუთის მაღაროს პიკეტირების ორგანიზატორები ჯერ სიტყვიერად დაუპირისპირდნენ, შემდეგ კი კობერიძეს ქვები დაუშინეს და ფიზიკურად გაუსწორდნენ. ჯანმრთელობის განზრახ დაზიანების ბრალდებით იმერეთის პოლიციამ დაპირისპირებაში მონაწილე 4 ადამიანი დააკავა. დანაშაული 6 წლამდე ვადით თავისუფლების აღკვეთას ითვალისწინებს. ღევანდელი მდგომარეობით მისი მდგომარეობა გაუარესდა. მსგავსი ფაქტები და ძალადობა მიუღებელია და იმედი მაქვს, რომ არ განმეორდება არასოდეს ესეთი მოქმედებები. ჭიათურაში მიმდინარე პროცესების აწარმოების ხელმძღვანელს აფიქრებინებს, რომ ინციდენტში მონაწილე ჯგუფის მიზანი არა წარმოების განახლება, არამედ პროცესების დაძაბვა და შეთანხმების ჩაშლა. თუმცა ამის მიუხედავად მიხაილ სოცკი აცხადებს, რომ მაღაროების რეაბილიტაციისთვის საჭირო ყველა ღონისძიება გაგრძელდება და მუშაობის აღდგენის ვადები არ შეიცვლება. შემთხვევა ჩვენთვის შემაშფოთებელია, როდესაც მუშაობას ვიწყებდით, ასეთი რამ ვერც კი წარმოგვედგინა, მაგრამ ჩვენ არ გავჩერდებით. მაღაროების რეაბილიტაციისთვის საჭირო ყველა სამუშაოს გავაგრძელებთ. მუშაობის აღდგენის ვადები არ შეიცვლება. ფიქრობ, რომ ყველა საჭირო ღონისძიებას დაგეგმილ ვადებში დავასრულებთ. წარმოების პროცესის აღსადგენა დაუცილებელია მსურველებმა კომპანიაში დასაქმების მიზნით შიდა ვაკანსიებზე განაცხადები წარადგინონ. ამ დროისთვის კონკურსში მონაწილეობა 1000-მდე ადამიანმა მიიღო. არსებობს ახალი საშტატო ნუსხა, რომელიც ადგილზე გვაქვს წარმოდგენილი და თანამშრომლები აქტიურად ეცნობიან. სამუშაო გრაფიკი არის შეცვლილი 8 საათიანი სამუშაო გრაფიკით და ასევე ინფორმაცია არის წარმოდგენილი იმაზე, რომ არის საშტატო ნუსხით გათვალისწინებული პოზიციები, შეუძლიათ მონაწილეობა მიიღონ როგორც თავიანთ აქამდე დაკავებულ პოზიციებზე, ასევე ახალ პოზიციებზე შევიდნენ კონკურსში. გავაკეთე განაცხადი, როგორც ვიყავი, ისე იმ პოზიციაზე. დაალაგდება ყველაფერი და იმუშავებს ჭიათურა და იარსებებს ჭიათურა. ჭიათურაში ყველაზე ნაკლებად დაზიანებულ მაღაროებში მუშაობა 20 მაისამდე განახლდება. წარმოების განახლების პროცესი მაღაროების დეტალურ შესწავლას გულისხმობს, მათ შორის შუქრუთის და კოროხნალის მაღაროების, რომლებიც ადგილობრივ ჯგუფს 1 წელზე მეტია გადაკეტილი აქვს.